მოგესალმებით საფრანგეთიდან, ბორდოდან. ეხლა ვიმყოფები ერთ-ერთ ღვინის მაღაზიაში, საიდანაც მინდა გაგიზიაროთ დღევანდელი ჩემი ღვინოსია, რა თქმა უნდა. რამოდენიმე სიტყვით აღიწეროთ ბორდო, როგორც რეგიონი, აქ გავრცელებული ყურძნის ჯიშები. დავიწყებ წითელი ყურძნის ჯიშებისგან, რადგან ბორდო ცნობილი არის ძალიან ისეთი ინტენსიური, ძლიერი, კარგად გამოხატული ისეთი ხილის ტონებითა და კარგად აბალანსებული მჟავიანობის მქონე ძალიან ისეთი მდიდრული ღვინოებით, წითელი ღვინოებით, სადაც გავრცელებული არის ძირითადად სამი ყურძნის ჯიში, ეს არის კაბერნე სოვინიონი, მერლო და პეტიტ ვერდო. სწორედ ამ სამ ყურძნის ჯიშს ხვდებით ძირითად შემთხვევაში, სხვადასხვა პროპორციით, სხვადასხვა ღვინოებში. რაც შეეხება თეთრ ღვინოებს, თეთრ ყურძნის ჯიშებში ჩვენ ძირითადად ასევე სამი ყურძნის ჯიში გვხვდება, ეს არის სოვინიონ ბლონი, შარდონე და სემილიონი. ეს უკანასკნელი სემილიონი და სოვინიონ ბლონი ხშირად გვხვდება ჩვენ ბლენდში, სწორედ მსგავს ბლენდს გავსინჯავ დღეს, ასევე გავსინჯავ ბორდოს მარცხენა სანაპიროსას, რაც ნიშნავს, რომ კაბერნე სოვინიონი იქნება ამ ღვინოში დომინანტური. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მრავალფეროვანი ტერუარი აქვს ბორდოს რეგიონს, მხედველობაში მაქვს როგორც ღვინის კეთების და დაყენების ტექნიკა, ასევე ნიადაგი, ორივე მდინარის ორივე სანაპიროზე ძალიან განსხვავებული ნიადაგები ხდება. შესაბამისად, ღვინო ძალიან კომპლექსური გამოდის იმ გაგებით, რომ აქვს როგორც ძალიან ცივი გამოხატული და მწიფე სასიამოვნო ხილის ტონები, ასევე აქვს მეორეს მხრივ ძალიან კარგი მჟავიანობა, რომელიც ამ ხილისა თუ მინერალურ ღვინის ხასიათს კიდევ უფრო მეტად წარმოსაჩენს ხდის. დავიწყებ თეთრი ღვინით, რა თქმა უნდა. იმის გამო, რომ აქ სემილიონი და სოვინიონ ბლონი გვაქვს შეთანაწყობებული, ღვინოს ფერზე მომენტალურად ეტყობა, იმიტომ რომ სოვინიონ ბლონი ძირითადად უფრო ესეთი ჩალისფერია, ჩალისფერი მომწვანო ანარეკლით არის, აქ კი იგრძნობა უკვე რაღაცა ძალიან ღია ოქროსფერი ანარეკლი და ლიმნის ესეთი სასიამოვნო ღია ფერი. ცხვრის რაც შეეხება, ღვინოში კარგად არის გამოხატული ძალიან მინერალური ხასიათი, ცოტა იგრძნობა ეს რაღაცა მარილის სუნი, ზღვის სუნი, წყლის მცენარეები, ასევე ამავდროულად კარგად არის გამოხატული ესეთი მწვანე ვაშლიდან ყვითელ ვაშლში გარდამავალი ტონი. საშუალოზე მაღალი მჟავიანობა, რომელიც ძალიან კარგად არის დაბალანსებული ღვინოში არსებული ნარჩენი შაქარით. მთლიანობაში ღვინოს ძალიან სასიამოვნო ესეთი ზეთოვანი სტრუქტურა აქვს. კარგად არის ისევ და ისევ მეორე დაბალანსებული, სუფთა არის, მარტივი, არაფერი განსაკუთრებული, თუმცა ამავდროულად ძალიან სასიამოვნო მისართმევი გაგრილებული. რაც შეეხება წითელ ღვინოს, ფერზე უკვე შეგვიძლია ვიმშელოთ, რომ სავარაუდოდ კასში არის დავარგებული ღვინო. ჩანს კარგად ესეთი მოყავისფრო ფერი მენისკზე. კარგად გამოხატული კენკრის, ესეთი მწიფე ალუბლის, შავი პილპილის სიცხარე და ძალიან კარგად აბალანსებს ამ ყველაფერს ესეთი ოდნავ მომწიფებული ლეგვის ტონი. ნელა უფრო მეტად იხსნება ღვინის ესეთი უფრო კასრის ტონები, უფრო მეტად მოდის. ჟანგბადთან შეხებისას უფრო მეტად იხსნება და კარგად ჩანს ეს რაღაცა ნაზი შოკოლადის, ოდნავი ვანილისა და ეს მუხის ტონები.
რომელიც სრულებით არ ფარავს ღვინის ზოგად არომატებს, ხილის არომატებს. ცოტა ბალანსი აკლია, ესე იგი მხედველობაში რა მოხს. სასიამოვნო ტანინები არის, არ არის აგრესიული, იგრძნობა, სხეულიანობა, თუმცა აი ღვინო სადღაც ვარდება. არის უცებ რაღაცა გემო, იგრძნობა ხილის ტონები და ამავდროულად უცებ არის ვარდნა და რჩება ტანინი სადღაც ზემოთ, ანუ ეს სხეული არის ცოტა დარღვეული სტრუქტურა აქვს, დარღვეული ცოტა ღვინოს, იქ ალკოჰოლი იგრძნობა სასიამოვნოდ საშუალოზე ოდნავ მაღალი, ვფიქრობ სადღაც 13-13.5 ექნება. მჟავიანობა საშუალო აქვს. თუმცა ამავდროულად ღვინო რაღაც აი იგრძნობა მთლიანი ღვინო და მომენტალურად იკარგება ეს შეკრულობის მთლიანობის შეგრძნება. ნამდვილად ესეა, ცოტა უცნაურია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ არის ღვინო შეკრული, რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ეს რაღაც დამახასიათებელი ან ტიპიური არის ფრანგული ღვინოებისთვის, ნამდვილად ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ ჩემი აქ ყოფნის პერიოდში ერთ-ერთი საუკეთესო წითელი ღვინოები გავსინჯე, რაც კი ოდესმე სადმე გამისინჯავს და ჩემი ზოგადი შთაბეჭდილება უფრო მეტად წითელ ღვინოზე ვისაუბრებ და მხედველობაში მექნება წითელი ღვინო, რომ შევადაროთ ქართული ღვინოები ფრანგულ წითელ ღვინოებს, ხო? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან ზოგადი არის, ყველა მეღვინეს, ყველა შატოს საფრანგეთში და ყველა მეღვინეობას საქართველოში აბსოლუტურად განსხვავებული სტილი აქვს, თუმცა ჩემი პირადი წარმოდგენა ზოგადი არის შემდეგნაირი. საფრანგეთში ღვინოები, რომლებიც არის 2015 წლის ზემოთ მოსავლები, არის ძალიან უხეში, აგრესიული, ჭირდება საკმაოდ დრო დასავარგებლად, დასამგვალებლად, რაც თქვათ იგივე ქართული ღვინის შემთხვევაში შედარებით უფრო მეტი არის ბალანსი, მეტად არის ღვინო მზად მისართნევად, ისევ და ისევ მეორდები 2015 წლისა და ზემოთ მოსავლები. რაც შეეხება უფრო ძველ მოსავლებს, საქართველოში კი გვხვდება ძალიან კარგი ღვინოები, განსაკუთრებით 2015 წელი საქართველოსთვის ძალიან კარგი იყო, განსაკუთრებით წითელი ღვინოებისთვის. თუმცა ისევ და ისევ აი ძველი მოსავლები 2015 და ქვემოთ საფრანგეთში ყველა არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ მხედველობაში მაქვს უფრო მეტად დავარგებული ღვინოები არის უბრალოდ რაღაც აი ფანტასტიკური. აი თუ ღვინო არის სწორ დროს მოკრეფილი, არის ნორმალურ შატოში დამზადებული, მაშინ აი ეს დავარგებული ღვინოები ალბათ იმიტომაც რომ ჩემთვის ცოტა ახალი არის რაღაცა ძალიან განსაკუთრებული, ძალიან დაბალანსებული, ხავერდოვანი, ფანტასტიკური ტანინებისა და სხეულის მქონე ღვინოები. აი ესეთი შთაბეჭდილება დამიტოვა საფრანგეთმა. დამიჯერეთ, რომ აი ძალიან ბევრი ღვინო გავსინჯე. უამრავი ღვინო გავსინჯე, უფრო მეტად რატომღაც წითლებს მივეძალე ჩემი აკოფნის პერიოდში და უმაგრესი ღვინოები აქვთ, რომლებიც არის კარგად დავარგებული, რომლებიც თავდაპირველად იყო ესეთი ძალიან კომპლექსური, დიდარი არომატი ჰქონდა, კვეთრი შეხება ჰქონდა, შემდეგ უკვე ჟანგბადთან და ძალიან კარგად ვითარდება უკვე აი ეს ხილისა და ეს ცოცხალი ღვინოში არსებული ხილის ტონები, რომელიც ისევ და ისევ აი ძირითადად კაბერნე სოვინიონის დამსახურებით ამ ცხარე აი ეს შავი პილპილით არის, რაღაცა ფანტასტიკურ ბალანსში მოყავს ღვინო. ერთ სიტყვით აღფრთოვანებული ვარ, ნამდვილად არ ველოდი, აქამდე არ მქონდა ესეთი გამოცდილება ფრანგულ ღვინოებში, განსაკუთრებით წითლებში
და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია ვისწავლოთ ფრანგებისგან, განსაკუთრებით მაინტერესებს კონკრეტულად როგორ რა ტიპის კასრებში ავარგებენ ღვინოებს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ჩვენ რაღაც ტექნიკის მიგნების შემთხვევაში ჩვენი საფერავი 10 თავით უფრო მაღლა დადგება მომენტალურად ფრანგული ღვინოების თავზე. ოღონდ ვფიქრობ, რომ მაინც რაღაცა არის ცოდნა, სტილი, რომელიც აი ამ ღვინოების დავარგების უკან იმალება. და იმედი მაქვს, რომ ამას ჩვენ აღმოვაჩენთ, პრაქტიკაში გამოვცდით და მე ძალიან მოტივირებული ჩამოვდივარ აქედან, ძალიან მოტივირებული მოგითხრობთ ყველას ამას, მინდა რომ ყველა მეღვინე ჩამოვიდეს, ყველა ნახოს, ყველა გასინჯოს და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ძალიან გულანთებული, მონდომებული ესეთი ერთგვარი ჩელენჯით სწავლენ აქედან, რომ აი ჩვენი ღვინო, ყურძენი, რომელსაც აბსოლუტურად ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ ფრანგული ღვინო უხეშად ვამბობ დაჯაბნოს ნებისმიერ კატეგორიაში და აი ამ გამოცდილებით, ამ მოტივაციით ჩამოვიდნენ საქართველოში და აყენონ ისეთი ღვინო, რომელიც ამ ყველაფერს შეასრულებს და ნამდვილად აქვს ამის პოტენციალი. ძალიან გამიგრძელდა სიტყვა ვიცი, ძალიან ემოციური მოგზაურობა იყო ჩემთვის, უამრავი სათქმელი მაქვს და ამ ჩემ ყველა სათქმელს აუცილებლად გადავანაწილებ რაღაცა ეტაპობრივად ეპიზოდებში ღვინმოციის და მინდა რომ ყველაფერი გაგიზიარო დაუცილებლად, იმიტომ რომ ფანტასტიკური ქვეყანაა, იგრძნობა ღვინის სიყვარული, აყვანილი არის რაღაც განსაკუთრებულ დონეზე და აი ზუსტად აი ამაში, მინიმუმ ამაში მინდა რომ მივბაძოთ ფრანგებს ღვინის სიყვარულში და რომელიც აი ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში არის გამოხატული. არა აქვს ამას მნიშვნელობა რეგიონს ნამდვილად. მადლობა ყველას ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.